გრიგოლ ლილუაშვილმა მორიგი შეხვედრა ხონის მუნიციპალიტეტის სოფელ კონტუაცა და ნახახულებში გამართა. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ვანისა და ხონის გაერთიანებული ოლქის კანდიდატმა ადგილობრიობის პრობლემები მოისმინა და მოსახლეობას ყველა საკითხთან დაკავშირებით მისეული ხედვა და მოგვარების გზები გააცნო. შეხვედრის დასასრულს გრიგოლ ლილუაშვილმა განმარტა, რომ ყველა ეს პრობლემა მისთვის ცნობილია, თუმცა ინფორმაციის უშუალოდ ადგილობრიობიდან მიღება გამორჩეულად მნიშვნელოვანია. აი უცნობიდან გამომდინარეობს დახმარებაც, გვერდჩიდგომაც, სითბოც, არა ესე ძალად ვარ ვიყო ადრე მეწარმისთვის მაგალითად აღჭობა და სულის დამართვა. ძალთა უსულებს მე ჩვენი ასე იყოს ასეთ სამსახური, ხალხის დასაქმებული იყოს რამოდენიმე კაცი და მე პირადად და ხალხის ბუნებრივია, ვისაც რომ შეგეთხოთ, ყველა კმაყოფილი დარჩა იმისათვის, რომ დეპუტატობის კანდიდატმა შეეყო იმ სფეროებს, რომელიც ტკივა ხალხს აინტერესებს ძალიან და ისინი კმაყოფილი არიან, როდესაც თვითონ უშუალო დეპუტატობის კანდიდატიდან მოისმინეს ის გეგმები, რაც აუცილებელი არის, რომ განხორციელდეს და ქვეყანა წინ წავიდეს. მე რა თქმა უნდა სანამ სოფელში შევალ, ვაგროვებ ინფორმაციას იქ არსებული პრობლემების შესახებ და წინასწარაც ვიკვლევ ინფორმაციას, თუ რა გზები შეიძლება ამ პრობლემების მოგვარება, ასე რომ მომზადებელი არც ერთ შეხვედრაზე არ მივდივარ და წინასწარ რა თქმა უნდა ვიცი რიგი პრობლემების შესახებ, თუმცა პრობლემების ჩამონათვალი შეხვედრის შემდეგ უფრო მეტია, ვიდრე შეხვედრამდე, რაც მე ვიცი. არის ინფრასტრუქტურული ასე ვთქვათ პროექტების სინაკლულე, გზები მოსაწესრიგებელია. რაც ყველაზე მთავარია, სოფელი ითხოვს გაზიფიცირებას და აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ეს. ასევე საუბარი იყო სპორტული ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, თუმცა მე აღნიშნეთ, რომ ეს პროცესები თავისდროულად დაიწყო, გრძელდება და უახლოეს ხანებში დასრულდება.